ჩვენ საკმაოდ საგულისხმო საინტერესო თემაზე ვისაუბროთ დღეს. ეს არის განხრთობის შესახებ სწავლება წმინდა გრიგოლ პალამას მიხედვით. ბუნებრივია, ეს ისეთი საკითხი განხრთობა, ეს თეოზისია, ეს გზა. ყველა ქრისტიანმა უნდა გაიაროს. როდესაც გრიგოლ პალამა ზოგადად საუბრობს თაბურსელ ნათელზე, იგი საუბრობს არას მოსმენილიდან, ან სიგნებიდან, არამედ მას თვითონ აქვს თაბურის ნათლის ემპირია, იმ თაბურის ნათელზე, რომელიც მოციქულებმა იხილეს. ყოველ ოთხ შაბათს 18 საათსა და 5 წუთზე ღვთისმეტყველების საათი წამყვანთან დეკანოს გიორგი ხანთაძესთან ერთად. ამიტომ არსებობს ეკლესია საშუალება განხრთობის საეკლესიო საიდუმლოები, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, რომ ამის გარეშე განხრთობა, ანუ საიდუმლოებების გარეშე მონაწილეობა, ეს რო საჭირო არ იყოს, მაშინ ქრისტე ეკლესიას არ დაარსებდა.